ჭკვიდია და იან მოუსვენარ ბატიშჩუკს დოროთე სვაძო. იცით რა ცელქია? როგორც კი თვალს მოვაცილებ, მაშინვე ჭაობისკენ გაძვრება და ისე ამოიცრება. ვერც კი. აი შეხედეთ რა დღეშია. ჯოგი, ჯოგი! რა იყო რა? აი გაანებე მაგ ბაბაკებს. აი ასე ამთელი დღე. ერთი წუთით არ მაქვს მოსვენება. ბავშვო, თქვენ ხომ არ გინდათ ბატიშჩუკს მწყემსავდე? ნდომით გეგინდათ, მაგრამ შეძლებ? ვერაფერსაც ვერ გინდა. ვერაფერსაც ვერ გინდა. მართალია. ნეტა მართლა შეგეძლოთ მისი მომწყემცვა. იცით როგორ დავიღალე? და მაგ ცოტა არ იყოს მეძინება კიდევაც. ბავშვო, რა სიტყვით? შეძლებ? რა? მართლა შეძლებ? ვაშა, რა კაგია, მაგ ყურადღებით იყავი. მართლა, ეს რომელიმე ნადირისათვის ხომ არ მოგიკრავთ თვალი? ვინ? მელა იყო? მელა? ბავშვებო, მაშ ძალიან, ძალიან ყურადღებით უნდა იყოს. თუ კი მელა კუდა გამოჩნდა, მაშინვე ხმამაღლა უნდა დამიძახოთ მანანაკო. ორი მღრმაძილი ვიცი და ვაი თუ ვერ გავიგონო. აბა ერთი მომსინჯოთ როგორ დამიძახებ. მანანა! უფრო ხმამაღლა ბავშვებო. ჯოგი, ბატონო, შეკი ბავშვებს დაუჯერე და ჯაუბისაგენ არ მოგუსვა. კარგი, კარგი, კარგი. აბა ბავშვებო, თქვენი იმედი მაქვს დროებით, რა კარგია, ცოტეს დავიძინე. ო! უი, უი, ნახო, აუ, დავიდა, დავიდა, დავიდა! აჰა! დაპირებით მანანას დაუჯერე ხუხები. ხომ იცი? თვა მიცი. ათამდე. უნდა ერთად დავითვალოთ. დავითვალოთ.
ჩვენი დახუჭე. აი, დახუჭე. აბა დავიწყოთ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, უნდა გამოიწვით. აი, მიშრე! მანა, რა მოხდა? ვერაფერი გავიგე. რაო? ჭუკი? რა დააშავა? ისე დაлахში ამოისვარა? რაო? მელა იყო? ჭუკი! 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 ახლა რაღა მეშველება. ჩემი ჭუკი. ამა ბავშვ
გაახლებო, ყურადღებით მომისმინეთ. ჯერ სიმღერის ტექსტი უნდა ვისწავლოთ, შემდეგ ყველამ ერთად უნდა ვიმღეროთ. აბა მომისმინეთ? გამოვიხსნათ ბატის ჭუკი. დაზღარბუნა სასახლე. მელაკუდა სუნს გავსობა. მოვითმინოთ სანამდე. აი, რა ქოჩაგები ხარ? დაზღარბუნა, უღვიმზადა ვარ. მართლა? დია? რა გასწრელოდები? დავიწყოთ. დავედით.
უნდა? Да, როგორ ღერის და ცეკვავს ეს გაიჭვერა. დავინახე, ოხე სპიერი გაიჭვერა. ეხარგუნა, უნდა გამოვაგდოთ. ო, არც ისიაბილი საქმე ახლა, მაგის სიმართლიდან გამოვიდება. ამდენი ხალხი ვარ და ვერ მოვერები? იცი რა ძიას გაგულა. ეშმაკობაც უნდა მივმართოთ. ო. ექხომ წუწკია. ქაქმები უყვარს. იცი რა ვქნათ? მოიცი. აბამი ძიას გაგულა. ძდი, ძდი. ნათლი, ნათლი. ამ გვინარის? ეს მეორ. ზარბი ნიგუშა. მაგრამ მე რომ შინარავა. მოიცა, მოიცა, რა თქვა? მე მოვედი შენიგება მინდა საჩუქებით მოგიტანე, მაგრამ რადგან შინარავა? მოიცა, საჩუქები? ო! აი, საჩუქები ძალიან მიყვარს. ძიძი როგორ საჩუქები? ასი დედალი, ასი მამალი. აა. ა მათქულებ ნიკოს. არა, არა. მათქულებ, მათქულებ. არა. აი დედები ხომ იკაკანებდნენ, მამლები კიდე იხივლებდნენ. აბა ბავშვებო, თქვენი დახმარება გვჭირდება. იკაკანეთ ქათმები ვით, იყივლეთ მამლები ვით, გარეთ გამოვიტყუოთ. აბა ყველამ ერთად. პა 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 პა. გაიგონე, გაიგონე. მესმის, იცი რა? მად დატოვე ეზოში. რაო? ხო, ეზოში. ტურემ არ შეჭამოს. არა, ტურები არ არის. აი, ხედავ მანამ, ვერ მოვატყუე, ვერ ეს გაიძვერა. ოხე სპიერი, დიახ გარდა, რამე უნდა მოვიფიქრო? მოდი, კიდევ ერთის წადოთ. წადოთ. ნათლი, ნათლი. ბატონო? ბატკნები მოგიყვანე, ნათლი, ბატკნები. ოხ ნიკოშა. ის მატყუე. შავები. მატყუე მეკონიკაი. აბა ბატონო, ყველამ ერთად უნდა ვიმხამოთ ბატკნები ვით. პე მანდვე გამოვიყობეზე. ეხლა რა უნდა ვიცი? ძიას ხარკუნა, რამე კიდე უნდა მოვიფიქროთ? უფრო გონივრული, მე ვიფიქრ და ვიფიქრე. ეხლა, ნათლი! ნათლი! ბატონო ნიკუშა. რომიცოდე რა ძროხა მოიყვანე? ძროხა? ოცურია ძროხებს, ძური მოწრელა უნდა. ზმუილი რატომ არ მესმის? ზმუილი, ზმუილი, ზმუილი. აბა ბავშვებო, ყველამ ერთად მუ მუ. გამიგონე, მაგრამ იცი რა ნიკოშა, ძროხასო საღამოობით წვერი. რა თქმა უნდა. ხოდა მე საღამოს მოვწვერი. და რა? რა? ხო ვითხარ, ვერ მოვატყუებ თქვენი. ვერ მოვატყუებ. ძიას გარდა. არა გრცხვენია? ასეთი წვეტიანი ეკლები გაქვს და ასე დაფთხი. წავიდეთ, ვერ მოვატყუებ. რამე უნდა მოვიფიქროთ? მე დაფთხი. დიახ? შენი. შენ შეიძლება. ისეთი რამ მოვიფიქრო, რომ სულ კუდით ავასონ და მაგა. აბა, აბა, ვერაფერსაც ვერ მოვიფიქრე. ხა ზუმიშლი, ფიქში ხა ზუმიშლი. მოიფიქრე. შენ შეიძლება. მოვიფიქრე. და რამ მოვიფიქრე? ნადირობა მოვიფიქრე. ნადირობა? ნადირობა, რა ნადირობა? ის ნადირობა. და მიდე. აი ეს ბავშვები აქვს ხა. ფეხებს უნდა აბაკუნებდნენ, თვითონ ცენებს მოჭერდნენ. აი, რა დაგია, ძიას გარგუნა. გაიგონეთ ბავშვებო, თქვენ ფეხები უნდა აბაკუნოთ. აი ეგ იქრო ბავშვების ხედა, იმათ მათ თოფები უნდა დასცალო. ბა! ბუ! ბავშვებო, თქვენ თოფები უნდა დასცალოთ. ბა! ბუ! შემდეგ აი ეგ რო ბავშვების ხედა, ამათ მათ ძაღლები უნდა იყეთონ. საყვიზე უნდა ჩაფერო. დუ-დუ-დუ-დუ. გასაგებია. თქვენ უნდა იყეთოთ და საყვიზე ჩაფიროთ. დუ-დუ-დუ-დუ. აი ასე. ძალიან კარგი იდეა. როდესაც მე დაკუდა, გარეთ გამოვა, მაშინ დავწყოთ. დარდინუ გაქვს ძიას გარგუნა. მე ნიშას მივცემ. ვეთვი დაიწყე და სწორედ მაშინ დავიწყებ. მოემზადეთ ბავშვებო. ნათლი! ნათლი! მაინ რაი ხომ ნიკუშა, რატომ არ მასმენე ხო? დღეს მონადირები მოადგენ, გონი შენზე ნადირობენ, ნათლი შენზე ნადირობენ. მონადირები ისე მარტო არა. არა, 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 არა,
როგორ გაზბოდა და ვინახე? ჯვენა. ჩემი ჯუკი, ჯუკი? ჩემი დოროთე, დოროთე. იქნებ შეჭამა. და ბავშვები რომ არა, მე მარტო ვერ დაგიხსნიდი. დიდი მადლობა, ზიაზღაბო. მადლობთ ბავშვებო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბავშვებო. დიდი მადლობა ზიაზღაბო. რა კარგია რომ ერთად ვართ.